ეხლა ჩვენ კანონი გვეუბნება რას? მეტოვოს ტრანსპორტი. თუ მძღოლი ტრანსპორტს აჩერებს ისე, რომ შეიძლება მისი ტრანსპორტი დაგორდესო, კანონი ესე ამბობს, რომ მძღოლმა უნდა მიიღოს ყველა საჭირო ზომები, რომ გამორიცხოს ტრანსპორტის დაგორებაო. ანუ შენ რომ მანქანა გააჩერე, ჯიგარო, მიდიხარ სადღაც ბაზარში თუ სადღაც შენ საქმეზე, შენი მანქანა არ უნდა დაგორდესო. დამთავრდა. შენ უნდა მოახდინო ისეთი ზომების მიღება, რომ გამოირიცხოს შენი მანქანის დაგორება. დაგორდება, მოხდება უბედურება, ესე იგი შენ გაქვს პასუხისმგებლობა. ეგ ერთი. მეორე, რაო, მძღოლის არ ყოფნისასო, მისი ტრანსპორტის სხვის მიერ სხვის მიერ გამოყენების გამორიცხვის ზომები. ანუ შენ რომ მანქანა გააჩერე, შენი მანქანა სხვამ არ უნდა გამოიყენოს. შენ, ესე იგი, ძმაო, უნდა ჩააკეტო კარებიო. ორი ვარიანტია. და გააჩერე მანქანა, შეხვედი სადღაც, გამოხვედი მანქანა აღარ არის. კანონი გეუბნება, გამომძიებელი გეუბნება, ისაო, რა ქვია, ბატონო ჩემო, შენ რომ მანქანა გააჩერე, კარები დაკეტეო? არ დაგიკეტია. დაჯდა ვიღაც ხალამპრე წავიდა და აგე იქ სადღაც ხარაგაულთან ავარიამ მოუვიდა. გაიგე? შენ ახარ პასუხისმგებლობის ქვეშ კინაღამ თანამონაწილედ გადიხარ. ამიტომ მანქანა სახლში შედიხარ, ძმაკაცთან შედიხარ თუ სად შედიხარ, უნდა. და.